ახალი დეტალები ახალციხის რაიონის სოფელ მუსხში მომხდარი მკვლელობის შესახებ. ცნობილი ხდება იმ ადამიანის ვინაობა, რომელმაც 24 წლის ვასილ მაისურაძე მოკლა. ის 16 წლის გიორგი წიკლაურია. დანაშაულში ეჭვმიტანილი ახალციხის წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. მაისურაძეს თავდამსხმელმა სასიკვდილო ჭრილობა დანით გულში მიაყენა. მიყენებული ჭრილობის შედეგად ის ადგილზევე გარდაიცვალა. წინასწარი ინფორმაციით მკვლელობის მიზეზი ურთიერთშელაპარაკება გახდა. მოახდინე ჭრილობის დაკეტვა, რის შედეგადაც გადმოიყვანეს სასწრაფო დახმარების მანქანაში. შემდეგ ვაკეთებდი გულფილტვის რეანიმაციას, მაგრამ უშედეგო აღმოჩნდა. გასამოვიდა მიზეზი რა იყო? მიზეზ შესახებ არ ვიცი, მე მხოლოდ ვიცი რომ იყო დაჭრილი და ამერიკის ამის თაობაზე. ჩემი შვილი ნამდვილად წაიყვანეს აქედან. შესარიგებლად ასე მოატყუეს, ისინი მოვიდნენ იარაღით, შვიდნი იყვნენ ისინი, ექვსი იყვნენ ისინი. და სიბნელეში, გაურკვეველ მდგომარეობაში, მამიკლე შვილი. და მე მინდა კანონით მოეთხოვოს ყველას, ვინც იქ იყო, დამნაშავე თუ არა ეს კანონი გაარჩევს თვითონ და დაისაჯოს ყველა უმაღლესი ზომით.